მოგესალმებით ეთერშია კურიერი სამსაათზე ახალ ამბებს კეთი კვაჭანტირაძე გაგაცნობთ. თბილისში რადიოაქტიული ნივთიერებები აღმოაჩინეს გარემოს დამცველებმა ცეზიუმ 137 და სტრანციუმ 90 მოსკოვის გამზირზე ჯართის ჩამბარებელ ერთ-ერთ პუნქტში იპოვეს. სპეციალისტების ინფორმაციით რადიაციული ფონი პუნქტთან ახლოს მდებარე მოსახლეობისთვის სახიფათო არ არის. ნივთიერებების წყაროები სპეციალურ კონტეინერებში მოთავს და ისინი გარემოს დაცვის სამინისტროს თანამშრომლებმა საცავში გადაიტანეს, სადაც მათი დეტალური შესწავლა მოხდება. Radioactivul nivtierebebis armul mavlobisa da jarchi mati mohodris gzebis gasarkvevat gamojeba datsqebulia. Jarchis partiashe aghmochinda radioaktivuri dabenzoreba samsakhuri spetsialistebma sheamotsmes martlas aghmochta ro aris radioaktivuri tsqaroebi 4 tsali albat kira cezium 137 ekhla xteba zustad tken khedot mati gadatana shesebamis konteinerebshi da konteinerebis gadatana mohteba ukve